მთავრობას ხალხი მართლა ლოხები გონია. რა გაწურთება, კვერცხი რა ღერდა და რა ღერს, ან კარაქი რა ღერდა და რა ღერს. პირდაპირ ეკაიფებიან მოსახლეობას. წაგიყვანთ და საქონლის რბილ ხორცს და ღორის რბილ ხორცს გაყიდინებთ 9 კილოგრამს 10 ლარში. ხალხს დაპირდნენ პროდუქტს გაგიაფებთ. შედეგად პროდუქტი, საწვავი, წამლები, დენი, ბინები, მანქანები, ჯარიმები, ყველაფერი გააძვირეს. აბა იგი ბავშვებს ხუი არა აქვთ, ვერ ჭამენ და რა დროს ჩემპიონატია და ის გაძვირდა 5 თეთრით და 5 ლარით და რაღაცა რა. ბოლოს ისიც დააყოლეს, სუპერმარკეტებს მიხმარება სჭირდება, ფული იქით უნდა მივცეთ ბიუჯეტიდან. რაც არასწორად კეთდებოდა წლების განმავლობაში, ერთ დღეში ვერ გასწორდება, იმიტომ რომ სექტორმა შესაძლებელი შოკირებული დატყმა მიიღო. მოკლედ რა, ლოხები უგონივართ ყველანი, გონიათ რომ ყველანაირ დაცინვას გაგვიტარებთ. და ვიღაცამ ბოლოს და ბოლოს უნდა გასცეს პასუხი. კვირას 10 მაისს საღამოს 6 საათზე ვიკრიბებით პარლამენტი, რომ მოვითხოვოთ ფასები დაწიეთ დროზე. პროდუქტების, წამლების, დენის გადასახადი, მანქანების გამბაჟება, ჯარიმები გააიაფეთ. შეასრულეთ, რასაც დაპირდით ხალხს. თუ არ შეგეძლოთ, აბა რა კლოუნადას აწყობთ. მოკლედ ხალხო, აგერ ვაწყობთ 10 მაისს აქციას სოციალური მოთხოვნით და ვინც ეთანხმებით იმ აზრს, რომ მთავრობა ვერ უნდა ბედავდეს ცრუ დაპირებებით ხალხს ეკაიფებოდეს, ყველას გელოდებით.